დილამშვიდობის საჩემოკარქებო ვიმყოფებით სოფელ ქვენათ კოცაში. ეს არის სოფელი ფაქტიურად აგარაა, უბრალოდ ტრასა ყოფს შუაში. გადმოვყევი დედა საქარი პატარა ლიბერტი ბანკის ფილიალი და გადმოვყევი დედას პენსიის ასაღებად. თუმცა ტრასაზე შეიძლება ბანკომატში აღება სულ თავისუფლად, მაგრამ დედას აქ უყვარს გადმოსვლა. აქო კარგად მახდევინებსო, კარგი გოგო მუშაობსო, კარგად მახდევინებსო კომუნალურებსო. იქო რო დავდგეო, ზუსტი ის უნდა მქონდესო თანხაო, ჩასარიცხიო, ესაო ისაო და კაი მოთხარ წამგავისერმოთ. თუმცა ხაშურში ვაპირებდი თასვლას, რაღაც აქ გადმოვედით და ზივარ ახლა და ველოდები დედას. საკუთარ სახლში აქ ქალბატონს გახსნერთი ბანკის ფილიალი, აი ამ პატარა შენობაში. აი ასე, აი ესეთი პატარა ლიბერტი ბანკის ფილიალია შვენიერი. 10 საათი ამ წუთას გააღეს ბანკის კარები და უკვე სასწაულად ცხელა და მე ის გამიკვირდა კიდე ხალხო, რომ ნახეთ აქ ყურძენი ბევრად უფრო შავი და მწიფია ვიდრე აგარაში. არ ვიცი, აქ შეიძლება უფრო მეტად ცხელა. არ ვიცი რა კითხვა. მე გამოვედი. ბევრნი არიან იქ და ახალი გაღებულია ჩახუთულია და მე გამოვედი ჰაერზე. დედა დადის ძალიან ნელა და ისე მღლის ნელა სიარული, ისე მღლის ეტყობას მეგრული გენები რომ აქ და თანის რომ აქ, რა ქვია. ისე მღლის რომ მეტი არ შეიძლება ნელა სიარული, რა ხო არ გავასწრებდი ახლა. ნელ-ნელა ისე ბაჩუნ-ბაჩუნი წამოვედით. ჩემ ახალ ბინას შევხედეთ გარედან და დავანახეთ დედამეთქა ეს რა ჩემი აივანი. ხო და გადმოვედით. კარგია რომ ხაშურში არავედით ამ სიცხეში. აი ესე. მე კი მქონდა რაღაცა საქმეები იქ. ფულის დახურდაება მინდოდა იქ. რიკოში მინდოდა შესვლა. სალომბარდე ვალდებულებამ მთლიანად დაფარა ამას წინათ. გადავიხადეთ და ნივთი მაქვს წამოსაღები, მაგრამ ჩაბარებული მაქვს თბილისში და მინდა რომ აქ ამომიტანონ. კაი ხანი გავიდა უკვე და არ ვიცი ხო შენახვისა კი რა არ გადამახდები. უნდა მივაკითხო. მივაკითხო. ცხელი დღე გვაქვს. დღეს სახლში ვაპირებ ყოფნას, თმის შეღებვას. ესე სუბოქად სახლის მოწეს რიგებას. რა ვიცი, გუშინ ძალიან კარგ ფილმს უყურებდა დედა ჩემი და ახლა მეც მომინდა. უნდა დავიჯდე ერთი რაღაცას უყურო, აი დავისვენო. წიგნში წვირი არ ჩამიყრია. რა ვიცი, რამდენიმე კვირაა, არაფერი წამიკითხავს, კითხვა არ დამავიწყდეს მეშინ. ისე მომენა და. ასე დამგვარად შემოკარქებო, ესეთი დილა მაქვს. შეგეხმიანებით დღის განმავლობაში. ყველაფერს კარგს გისურვებთ. ნახოთ. აი შენობა, რომელშიც უნდა გაიხსნას მარკეტი. მაგ შენობაში უნდა გაიხსნას მარკეტი. დაამატეს შუქები. ისე ანათებს, ისე აჩახჩახებს ჩემ მეორე სართულს მთელი ღამე. მეტი ვარ შეიძლება. მთელი ღამე იყო ჩართული, კამერები დააყენეს, რაც თავისთავად ცუდი არ არის უსაფრთხოებისთვის. და ჩემი მეზობლები ცოტას კი ნერვიულობენ, რომ ცოტა ხმაურიანი გახდებაო ჩვენი ქუჩაო, რომ სადღე ღამისოსაც გააკეთებენო, ადრე თუ გვიანო. ექსელი მეორეც არის მაქსელის მარკეტი გზაზე და ისინი სადღე ღამისოს მუშაობენ. რატო მოდიხარ ბობა? უნდა გამაცილო? თმები შევიღებ, როგორც ხედავთ გოგოებო. და მთელი სკალპი მაქვს გაშავებული ტალახიანი. არა უშავს ერთი ორი ჩამობანა და სამაგეროდ ბევრი თმის დაბეშტილება იქნება. რა კარგია რომ სუნს არ გადმოსცემს კამერა, იმიტომ რომ ცუდი სუნია. დღეს რაღაცა დარბოდა კანალიზაციის მანქანა. დაბაში, იქით ამ მხარეს, საქრის ქარხნის მხარეს
კორპუსებში, რა თქმა უნდა, არის, რა თქმა უნდა, ცენტრალური კანალიზაცია. ახე ჩვენ ხარეს ცენტრალური არ არის. Და ყველას არ აქვს გაკეთებული ისეთი თანამედროვე და ზვირადღირებული სეპტიკი, როგორც მე მაქვს. მე არ გავაკეთე. რემონტი და არ გავასწორე კედლები და არ გამოვცვალე კარფანჯარა და თქვენ თვითონ ხედავთ მეორე სართული საკმაოდ მოსაწესრიგებელი და ძველი რემონტია ეს ხის შეღებილი იატაკი და ხის კარფანჯარა მაგრამ მე მირჩევნია რომ კონდეს მოწესრიგებული კანალიზაცია შენობაში იყოს ძველი წერტილები და მაგ მანქანის საჭიროება არ მქონდეს საერთოდ. მაგაში დავხარჯეთ უფრო მეტი დრო და ფული, ვიდრე გალამე. რა ვიცი, მე არ მესმის ხალხო. ნოხი და ხრუსტალის, როგორ არის ხრუსტალი ქართულად? ბროლის ლარნაკი, რა თქმა უნდა, საპირფარეშოში გავდივარ გარეთ, დაბანისას გავდივარ გარეთ და წელწადში ერთხელ უნდა მოვიყვანო საქოთებული მანქანა და უნდა ვაწმენდი. აი, არ ვიცი. ყველაფერი არის შეჩვეულა. მე არავისაც არ ვიკეთებ, თუმცა ზოგი ისეა შეჩვეულია, ჩემმა თანამშრომელმა მაგალითად მითხრა, რომ რა უნდა საერთოდ ტუალეტ სახშია. Ну, კაცია და გუნება ასეა, გაზრდილი ასეა, შეჩვეული. შეცვლაც არ უნდა არაფრის და ეს მისი უფლება ახლა ჩემთვის გაუგებარი. მაგრამ არ არის უცნობელი ყველაფერი მე მესმოდოს და ყველაფერი შემეფურათ იყოს ხო მართალი ბზანდა. აი ესე შემოკარგე. ძალიან გვიქიქინებს ქარი და წეწავს პრეჩოსკებს. Умро прошло. Айс. Агрил да расамбот იყოს ხარი. ბობიკო, დარჩი სახში, ჩემო საყვარელო, დარჩი. დარჩი ჩემი ბიჭი, არ წამოხვედი, არა. იქ უცხო ძაღლებია და არ მინდა რომ კონფლიქტში შევიდეს მათთან. კონფლიქტში შევიდეს მათთან. აი. თელი დღე ვიყავი, აი. დილით ხო ვიყავით მე და დედა გვერდზე სოფელში ქვენათ კოცაში. გვერდზე სოფელი ქვია, თორე ჰა 1 კილომეტრი გავიარეთ იქამდე, მეტი კი არა. დილით. დილს ავედით, მაინც არ იყო სიგრძე, ისეთ ციცხე იყო უკვე 10 საათზე სასწაული. ახლა არაუშავს. ზეც ისეთია, გასაძლები და სასიამოვნო და თან უკიქინებს. მთელი დღე აი დაგვახრჩო. მე ვერ მივხვდი, წნევაც კი გავიზო, მე ისე დამაგდო აი ამ სიცხემ. უი, ბოდიში ბაბა. ხოლგა მოვსცხე, მაგრამ ბაბა მიცის რომ ეს ჩემთან. დილითაც ესე გამოგვაცილა და ვეხვეწე წადი სახში, კაცო არ შეკვდა სხვა ძაღლები და არ გეკბინა. იცი დიდია, მაგრამ საკმაოდ ესეთი ძაღლია. საკმაოდ შიშარა ძაღლია, საკმაოდ იბრიყვებენ. ამის ნახევარ ძაღლები იბრიყვებენ ჩვენთან ქუჩაში. არ ვიცი ეგ ძაღლისთვის ახლა კეთილი ძაღლია და ვერი მეტებს თუ შიშარა და უღონოა რა. ძენი კი ბიჭია, არავისაც არ ერთს. გამლელ გამომლელებსაც არ უყებს. საერთოდ არასოდეს არ თავს. დღეს ერთხელ აჭმევენ. ხო და არიჭკვიანად. მივდივარ ჩემ სამსახურში. ჭირდება ბანკომატი. მე და დედა იქიდან ბანკიდან უკანა გზაზე რომ მოვდიოდით, იმდენად დამცხადა, იმდენად შევწუხდი და დედაც დაიღალა. და მე რაღაცა ის მქონდა ჩემი აი ნელასიარული რომ არ შემიძლია და მიძნელდება და ლოდინი რომ არ მიყვარს და კომფორტს, დისკომფორტს რომ მიქმნის ყველაფერი და იმ დისკომფორტის ატანა რომ არ მინდა. რაღაცა ჩემი ის მქონდა ციკი და დიდი ხანია ეგეთი აფერი მქონია და ეს რა ქვია? წამომეთხარი დედა სახლში თქო ვეღარ გავიარე საქმეზე, თორე საქმე მქონდა. უი, იაკოს მაღაზია. ახლა შევდივარ ჭურთლის მაღაზიაში, რომელსაც წავს ძალიან კარგი ადამიანი პატრონი და თანაც ძალიან ძალიან გემოვნებიანი და აქვს ძალიან კარგი საჩუქრები და ჭურჭელი. საოჯახო ნივთები ზოგადად. მესხის ქუჩაზეა. გამარჯობათ. როგორ გიკითხოთ, შეიძლება? აი ეს არა. დღეს შეივსო
მაღაზია. ნახეთ რა ლამაზია, აი ამას ქვია მენთოლისფერი, აი სასწაული ქვაბები. ორსართულიანი ჩაიდანი, რომელიც ესევე შეგიძლიათ გამოიყენოთ ერთი წყლისთვის, მეორე ფერისთვის და ცალ-ცალკე დამოუკიდებლად უბრალოდ წყლისთვის. თითეულს აქვს თავსახური. სულ ზიზია ფორმები. ესეც რაღაცა სათქეფელა. მოკლედ, აი ვისაც ჭურჭელი გიყვართ, აგარელები ვინც ახართ, აქეთკენ. აი ეს ავიღე მე. აი ეს ოთხკუთხედი გასაშლელი ფორმა. დიდი ხანია მინდოდა ტორტისთვის ეს ფორმა და ეხლა ესეც მექნება. ლარნაკები საჩუქრად. წვეულებისთვის სადილის ქვაბები. ეს თურმე უძლებს მიკროტალღურს. ნახეთ რა ნაზი ყვავილი ახატია. ესენიო არ უძლებსო, მაგრამ ძალიან მდიდრულია და ძალიან მომწონს. წვრილმანები, არყის ჭიქები, პრანჭები, პრუნჭები. აი ესე. მეც არ მივდივარ ხელცარიელი. მოუბრძანდით, ვისაც გენებოთ მესხის ხანჭაზე. თანხა მაქვს შესატანი ჩემსაკუთარ ანგარიშზე და ბარეღამ სერძენ პურს. კიტრი აღარ გქონია. რა დამაბარეს კიდე. ხო, რა დამა. კერდამაბარეს მე მინდა თვითონ. ჩემთან სამსახურში საქონელი რომ შემოდის, დიდკუთებს კეცავენ და მე ერთიანად ყრიან ხოლმე და უნდა ვთხოვო იქნებ მომცან ერთი ყუთი, რომ გადასატანი მივთები უკვე, რაც არ მიჭირდება. რაღაცებს ჩავალაგებ. აი მაგალითად უამრავი ჭურჭელი მაქვს, რომელსაც კარადაში ვერ ვტევ და ძალიან სწრაფად ირევა. ხო იცით, როცა კარადაში ბევრი ნივთია, ძალიან მალე ირევა ყველაფერი, ჩასაცმელიც და ჭურჭელიც. აი ერთ რაღაცას გამოიღებ და მოყვება იმას 20 რაღაცა და თუ იდეალურად არ აქვს დალაგებული, აუცილებლად ადგილს აღარ პოულობ და გერეონა. ვიღაც რომელიღაცა ძაღლი უღრენს უკვე. წადი ბობა აქედან. წადი სადმე სხვა გზით, წადი სახლში. სახლია თუ ქუჩაა თუ რაცა გაქვს. მივკუნკულებთ, მივკუნკულებთ. აი უაზროდ ვიჯექი და ვიჯექი და ვიჯექი და წარმომდგენია როგორ ცხელა თბილისში. და ჩემშვილი პარასკევს მიბრძანდება. სამსახურის საქმე აქვს და წავა პარასკევს შაბათ ჩამო. ეგ არაფერი. უნდა თანუხარია. მეგობრებს ნახავ. ნახოს. ნახოს ბატონო. ვინ უშლის? სუნამო დავით კურა და მესია მოვნა. რაღაცა სულ მავიწყდება ხოლმე, იცით, აი ეს რაღაც ეჭადი გავიკეთე. რაღაცა გითხასიაცე მოვედი. მა უბრალოდ მავიწყდება ხოლმე. თან მაწყობს სიცხეში. ეხა თითი მაგ შესრიებული აშკარად სიცხისგან. რაღაცა უნდა მეთქვა თქვენთვის და დამავიწყდა. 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 რახმამა ვიწყო. მინდა საზამთრო, მაგრამ უმანქანოდ ვერ წავიღებ. ძალიან დიდი საზამთროებია, საშუალოც რომ იყოს და პატარაც, მაგის პარების თავი არ ამაქვს. რაღაცა დედაჩემი რაც დავიღადა იმის მერე მაგას ეძახის. მარტო იმაზე ფიქრი მღვდისო რა გავაკეთო საჯმელი. საჯმელი კეთების პროცესზე აღარაფერს ვლაპარაკობ. ფიქრი მღვდისო რა გავაკეთო საჯმელი. ხოდა ამ ზაფხულში საერთოდ აღარაფერი აღარ გვინდა. არათა უნდა იყვებოს ადამიანმა. ხო ეს არ შეიძლება, რაღაცას ვეძებ. რასაკეთებთ ხო ზაფხულში? ახლა ვფიქრობ აჯებ სანდალი ხარ გავაკეთო, მოდი დიდი ხანი არ გამკეთე. იმიტომ რომ
არავის აღარაფერი არ უნდა ამკიდრება ამ დროს და ყოველის გარდა. გუშინ გამოვაცხე და სულ ამ გამომცხარის ჭამა არ შეიძლება. მე პირადად აი ამ გამომცხარი ერთგვარი ხორციანის გავაკეთე. მოიცეთ რა ქვია? კუპტარი, კუპტარი. ყველი და ფარში ერთად ჩავდო ცომში და მრგვალები გავაკეთე და რადგან მეზარებოდა ამ სიცხეში კეთება და რადგან არც არაფერი არ მინდოდა საუზმე საადილი სამხარი ვახშამი სუის მივირჩი და ახლა ხვდები რომ ეს მოკვიტინებულ მოსუქებული ამ სიცხეში ეს ცომნა ჯანკარი არფესია მომნა ნამდვილ არ ვიცი წვანე ლობიო არ გამიკეთებია წელს იმიტომ რომ არ შემხედრია ისეთი კარგი უფხო ლობიო ხო და უნდა გადავხედო მოკლედ ჩემ მაღაზიაში აბარა აბარარი აბარარი მარშრუტკამ გაიარა დღეს დილით რატო გადავედით მე და დედა აქვეს ქვენატკოცის ლიბერტი ბანკის პატარა ფილიალში მინდოდა ხაშურში ასვლა როგორც გითხარით გუშინ მივდივართ თქო და მეც საქმე მქონდა გაგვასწრო მარშრუტკა ვის ხედით ეზოში და ველოდებოდით როდის ამოივლიდა რომ ზემოთ ავიდო და ბოლო გაჩერება ესე ვთქვათ პირობიტი გაჩერება ხალხს აიყვანდა დატრიალდებოდა და ისევ ჩვენ ქუჩაზე ჩამოივლიდა უკან აღარ იმასაკნა რა ქვია არ აიარა ანუ სხვა ქუჩით შევიდა უკვე ჩამოიარა ჩვენ ვის ხედით ჯორაობდით ეზო ამდექით და წავედით ფეხით ვიფიქრე ტრასაზე გადავალთ ნებისმიერ რამეს გავყვებით მაგრამ იმ ტრასაზე გადასვლას რო გადავედით ბარეღა მაქვე ვართო და ქვენად კოცაში შევიდეთო და შევედით იქ ორნაბიჩში კარგი ვქენი დედა უფრო დაიღლებოდა ხაშურში უფრო დაიღლებოდა დედა მე მგონი ხაშურში მაინც სხვანაირად ცხელა და ზამთარში სხვანაირად ცივა ხაშურში მიავალ მერე უპრობლემოდ არაუშავს ჩამოვიტანო ის ჩემი გამოსყიდული ოქროს ორი ნივთი წლის გადამიხდია და სახლში არ უნდა წამოვიყო აჰ სერია მანქანაზე ბრატ აქ ძალიან მოდაშია როგორი იაფასიანი მანქანაც არ უნდა ყავდეს ადამიანს და გაუმართავი ნომერი აქვს 500 ლარიანი თავისი გვარი სახელი რა ვიცი ბრატ ძმა და რაღაცა კეთები არ წერი ხოლ საქართველოში ხდება მე მგონი თუ იცით კიდე სადმე სხვა ქვეყანა ესეთი რომ მაგალითს მას რა ქვია $2000 ან მანქანას 700 ლარის ნომერს აწერს ან კიდე ეს აყავს რა ქვია $15000-იანი მანქანა ყავს 1000 ლარიანი ნომერი აქვს და ძმაკაცის მანქანით დადის იმიტომ რომ მისი მანქანა ბევრ ბენზინს ო ხდება ეგეთებიც აი ეს თონე თონე მგონი უკვე დაკეტილია თონე იქით ამხარესა გვაქვს და მე მაღაზიაში შევდივარ უკვე და მაღაზიაში ახეთ გოგოება რო გამოვა ეკლერები გვაქვს ძალიან გემრიელი ეშინური ტორტი კარგია ვამბობენ არ ვიცი ტორტები არის ძალიან კარგი ბისკვიტით ეს დაჭრილი ნამწვრებიც მომწონს მე პირადად შუები არ გამისინჯავს კიდევ ერთხელ გამარჯობათ შემოგარქებო არ დაიჯერებთ და მოკლედ გოგოებო მივდივართ კიდევ ერთხელ მაღაზიაში იმიტომ რომ სიგარეტეს კიდევ დამავიწყდა და ჩემისთვის და არც ერთი ღერი არ მოქო მითხრა თუნდაც აი ჩემი საქმე მომიწყალი არ ნებულო ახლა გადა ანუ უიო რა წოდოხარო რაღაცა ხაიო ხო ნუ ნერვიულო ხარი ოღონდ არ ცხელოდეს და არაფერი არ მეზარება დედამიწის ზურგზე აი ხავდგები და ძიდი შემოვნებით ისე ჭორავ ჭორავით გადავისე გადავისე ერნებ კოფტეთ და ლამაც ყუთები მომცეს
საწყობში ორი დიდი ყუთი, აი ხა ჩვენ წირო მაღაზია იხსნება. აი ამ წუთასაც უზარმაზარ ყუთებს აფხოტიალებდნენ აქეთი კიდე. ჯერ ერთი ერთი უზარმაზარი არ მინდა. საშუალო მინდა რომ ხელი მოვკიდო და ავიტანო იმ ხუთ ზარტულზე და მე არ ავიტან. ტურთავები აიტანენ, მაგრამ იმათაც ხო რაღაცა საზღვარი ხო უნდა ქონდეს ისე. დახლმაციურის ყუთი არ მინდა ნამდვილად. და თანაც შეგნით სამშვენებლო მტვერიყრია. ქვიშა რაღაცა ნანგრევი და ეგეთი არ მინდა, სუფთა მინდა და სუფთა ჩიფსის დიდი ყუთები მომწეს ბიჭებმა. მიპოვეს ორი ცალი წაიღეო. წამოვიღე მე მეტიც არ მინდა, მე მგონი. ხო და განიერ სკოჩს ვიპოვი, დავს სკოჩავ, გამამყარებ და რაღაცებს ჩავალაგე. ისეც რაც არ მჭირდება და რაც აუცილებლად უნდა გადავიტანო. რაღაცას ბანკოები დაპნევია აქ ბავშვებს ეთქობა. ხო და დაგდებულ მას ერთსალ ბანკოს, ერთსალ კარტს ფურცელს რომ ვიპოვო, დავინახავ ხოლმე მაგხსენდება სერიალში სექსი დიდ ქალაქში რომ რაღაცა პერსონაჟი თუ არ ვწდები. კერის მორიგი სატრფო, ბერგე, ბერგერი თუ ბერგი. ასეთი ჰობი აქვს დავარდნილ ბანკოს აგროვებს. ნაპოვნი ბანკოთი უნდა რომ ეს შეაგროვოს. თელი ისა როგორია დასტა. თელი დასტა უნდა რომ შეაგროვოს. ხო და ვფიქრობ ხოლმე ნეტა შესაძლებელია შეგროვება. ორიგინალური ჰობია ნამდვილ. რა კაი სიგრილია ღმერთო ჩემო, რა კარგია, რა კარგია ღმერთო ჩემო. მაწონი იყიდე დიდი ხანი, აი ალბათ ერთ პირაზე მეტია. მე არ მინისტრებია დილით ჩემი შრის ფაფა მაწონი და ხილით, რომელიც ძალიან სიამოვნებს, ფაქტურად მიცვის ნაკლს. სამსახურში რომ მივდივარ ხოლმე დილით ვიღებ ხოლმე ერთ სოფლის მაწონს და მთელი დღის განმავლობაში მივირთმევ, მაგრამ აი ეს ჩემი ფაფა არ მიმიღია. მასთან ერთად არც სელი არც ჩია და აუცილებლად უნდა მივუბრუნდე მაგ საქმეს. და საერთოდ ცოტა რაციონალურად თუ არ ვიკვებე, დაუმძიმდი თან ცხელა ვერ ვარჯიშობ, თან არ მსიამოვნებს შიმშილი, მგონია რომ ცუდად ვარ. გოგოებო უნდა შევაბრუნო კამერა და დაგანახოთ ეს საოცრება. რა ძალაა ღმერთო ჩემო, რა არის ამისთან, რამ შექმნა რომ აი ამ სიშორეზე აი ამ ხელაა და გვათბობს და გვანათებს. თეთრა რა საოცარ მატრიცაში ვართ ადამიანები, ა რაღაცა ერთგვარ კომპიუტერულ თამაშში ვართ, რომელიც აი რაღაც საოცრებებით არის საოცრე. ვინც ზემოდან გვიყურება გვათვალიერ. მაიმონი ოჰ მიკიჭეს. მიყვარს ზაფხული იმ მხრივ რომ დღე არის გრძელი. ზამთარში რომ 5 საათზე უკვე ღამია ხოლმე, ყვარი ეგეთი პერიოდიც რაღაცა ვერაფერს ვერ ასწრებ. მალე ბინდდება. მე მაინტერესებს ახლა 6 საათზე 6 საათამდე უნდა ვიმუშაო და 6 საათზე ჯერ კიდე არ იქნება სიბნელე. მე მგონი ზამთარში ცოტა ადრე მომიწევს ხოლმე წასვლა ზამთარში, იმიტომ რომ ზამთარში ჯერ ეს ერთი იმდენი მყიდველი არ არის მაღაზიაში. მეორეც ეს ერთი ზამთარში ჩვენ არ ვაკეთებთ ტომატებს და წნილებს, ხომ არ თალია? ზამთარში მექნება გასაკეთებელი მხოლოდ თანამშრომელთა სადილი. ცოტა ადრე გავკუნკულდები ხოლმე. აი ეს ჩემო კარქებო, ცოტა ხან უნდა გავთიშო. ისევ შემოგიარეთ, მეზობელი შემხვდა, რომელსაც ძაღლი ყავდა ალათ. აი ის ჰქონდა რა ქვია, ჭირი ჰქონდა ძაღლს.
ასაცრელი ყოფილა. და თურქმენებში ქონდა, მაგრამ გადაარჩინეს, ძალიან იწოლეს და გადაარჩინეს. კარგად არის ახლა სეპიკო. კარგი ძია. ერთა ბავშვებს უყებ და მოკლედ უკვე ჯამთან ახლა. და ძალიან ბევრი ატარეს კარგი ექიმის ზებნაში. და აი ამ კარგი ექიმის ზებნაში დიდი დრო დაკარგეს. რა თქმა უნდა, ათ რა უნდა ქონოდა ზახს გაკეთებული. და თუ არ ქონდა გაკეთებული, კიდე გარეთ არ უნდა გამოეყვანათ და არ უნდა ესე იზნებინათ მიწაზე. ხო და მაგრამ იმათაც დრო დაკარგეს, იცით? აი ამ იმაებში. აბა დავაკვირდეთ, აბა ეს წამალი დავალევინოთ, აბა ეს, აბა ეს და ბოლოს ერთ-ერთმა მოკიდა ხელი და ანალიზები გაუკეთა, ანალიზის პასუხები, იმიტომ რომ ჯერ მკურნალობდნენ ენტეროვირუსზე, მერე იმაზე, მერე ამაზე, მერე მოეჩვენათ, რომ უკეთესად იყო გადასხმა, რომ გაუკეთეს, უბრალოდ მოღონიერდა ძაღლი, თორე კი არ მორჩა. ესე რომ მე იმისი თქმა მინდა, რომ აი ამდენი ზოოვეტ კლინიკა და კარგი ზოოვეტერინარი მაინც მოსაძებნი. ამდენი აფთიაქია და სულ ყველა იზახეს, რომ წამალი მგონი ცარიელი ცარცი. ამდენი კლინიკა იხსნება და არასწორი დიაგნოზები გვესმის მარჯვნიდან და მარცხნიდან. არასწორი მკურნალობები, არასწორი დანიშნულებები. რაღაც თითქოს აღარავის აღარა პასუხისმგებლობა იმაზე, რასაც აკეთებს. და ეგ არის ძალიან გულდასაწყვეტი. ეს ალბათ ჩამორჩენილი ქვეყნის ერთ-ერთი მაჩვენებელია, ალბათ. ალბათ ესეც გამოსწორებადია. ჩვენ მოვყვებით აი გარდასვლაში. თუ არ ვწდები, ჩინურია თუ იაპონური, არ მახსოვს. არის ესეთი ანდაზა. უბრალოდ ანდაზა კი არა, წყევლა. დიდი გარდაქმნების ეპოქაში გეცხოვრობთ. შეიძლება ებრაულიც არის, არ ვიცი, მაგრამ მართლაც საჩინელი სურვილია. დიდი გარდაქმნების ეპოქაში გეცხოვროს. მე რაც გადავედი მეოთხე კლასში, იმის შემდეგ დაიწყო ეს დიდი გარდაქმნა და ეს ტრანსფორმაცია ჯერაც არ დამთავრებულა. კაცმა არის ეს უკეთესობისკენაა თუ უარესობისკენ და მოხვდით აი ამ იმაში. მე და ჩვენი თაობა საერთოდ, მე და თქვენ. მაგრამ მე ესეთი ოპტიმისტი ადამიანი ვარ, ხო იცით რა? ყველაფერი უკეთესობისკენ არის, აი ნახეთ ყველაფერი რა კარგად იქნება. შევედი მაღაზიაში, ამჟამად არ დამავიწყდება ერთადერთი სიგარეტი მაქვს საყიდელი მარტო. მარაგი უნდა ავიღო, რომ არ დამავიწყდეს ხოლმე. აბა ჩემო კარგება. საღამო მშვიდობისა, მშვიდობიანი ღამე, ხვალამდე.